ლეგიტიმაციის ფარგლებში ორბანიდან ქოცები მალევე გადაეწყნენ ერდოღანზე. მართლა ესე მალე. ნუ მთლად ევროკავშირი არა ეხლა, მაგრამ კანდიდატი ქვეყანა ეგეც საქმეა ეხლა რა. კობახიძე ამჯერად ერდოღანს მიეტმასნა. უნდა ვთქვათ, რომ ლიდერების ნაკლებობა და გამორჩეული ლიდერების სიმცირე თანამედროვე მსოფლიოში პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. რა თქმა უნდა, კობახიძე ამბობს ამას. რა თქმა უნდა, არსებობს გამონაკლისი და ეს ქვეყანა თურქეთია თავისი დიდი ლიდერით. ჩაეხუტა ერდოღანს ირაკლი. განვაგრძობ ირაკლის ციტირებას. ჩემი ბავშვობიდან მახსოვს ეპოქა, როდესაც მსოფლიოს ძლიერი და დიდებული ლიდერები მართავდნენ. დღეს კი რეალობა რადიკალურად განსხვავებულია. არ იყო საცილო? კობახიძე ამბობს, შეგახსენებთ. მოდი მაშინ ასე ვქნათ ხალხო. აი თავიდან წავიკითხავ და ის კადრები გადაედება, ალიევი და ბიძინა რო შეხვდნენ და ეს რო უკან დაყვებოდა. აი ნახეთ. ჩემი ბავშვობიდან მახსოვს ეპოქა. როდესაც მსოფლიოს ძლიერი და დიდებული ლიდერები მართავდნენ. დღეს კი რეალობა რადიკალურად განსხვავებულია.